გამოწყენილი ვართ ჩვენ. ვიცი, გიორგი, რა ქონი გაიგე? არა. ე. კარგი გვაქვს. მგონი გიგია, მიგიგია. უაუ! გაიწე. საჩუქრები. გაიწე. ერთსა წერია რომ ჩემთვისა, ერთს კი გიოს. მოდი აქ გავხსნათ, არ გვინდა, არ გვიხსნა. აქ გავხსნათ. შენი ეს წითელია, იმიტომ რომ შენ სახელი აწერია. ჩემი ესე იგი, რა ლამაზია. მე ვნახეთ. თუ ეს ბობოსია, ეს ბაბა. მაგათ, მაგათ ჩემს ახდია. თოვლის პაპა და პინგვინი. რა რა მაგარია წიგნი, როგორ მიყვარს. ეს არის გიკი გოგო Holy Smiley, Smiley და From Geek to Chick. ესა პირველი ნაწილი და მეორე ნაწილსაც მერე ნახე რა მომიტანა ქუთკეპკა. აუ მე არ მომიტანა ეგეთი. აუ რა მაგარია. ნახეთ. ჰარი პოტერის წიგნი როგორ მინდოდა. ჩემი საყვარელი. მანახე აბა. აი. ხედავთ ჰარი პოტერის წიგნი, ეს არის ფილოსოფიური ქვა, პირველი ნაწილი და სხვადასხვა ნაწილებიც არის. მაგარია. ნახე ეს სასჯელე. აი ხედავთ რა შენ. ეს არის კეპკა. და ეხლა ჩემ საჩუქრებში მე ასე პატარა რვეულები მომივიდა გულებით. Yes. და საბავშვო კარუსელი და ფანქარი. მე ნახეთ რვეული მომივიდა. აუ ნახეთ რა ლამაზი რვეული აქვს. მე კიდე ფანქრები. აუ შენ უფრო მაგარი საჩუქრები მოგივიდა გიორგი. ნახე პარკიც მომივიდა. აა პარკი ცოტა ისეთია. ნახეთ გენეტიკური ქვიშა. აუ შენ რა მაგარი საჩუქრები მოგივიდა, მე კი თითქოს პატარა ბავშვი ვარ. მაგრამ საბავშვო კარუსელი გამომადგება გზაში, რადგან სამშაბათს ხვალ უკვე მივდივარ მე. მეც. ნახეთ. მაგარია. მაგარია რა. აუ, აი ამ წიგნს სიამოვნებით წავიკითხავ ბავშვებო. გიკი გოგო ჰოლი სმაილი. აი ეს მე ძალიან მინდოდა, აი ძალიან დაშვიდობებით. ბავშვებო, ეხლა გადავარჩიოთ თვითონ ჩვენი საჩუქარი. ფანქარი მე და შენ ფერადი ფანქრები, ხო? მე ეს გენეტიკური ქვიშა. ჰოლი სმაილი. ეს ორი რვეული, საბავშვო კარუსელი. ეს პარკი და აი ეს. და ეს პარკიც ითვლება შენ საჩუქრებში. და ეს პარკი ჩემში ითვლება. აი მე რა საყვარელია. და ეს. კარგით ბავშვებო, უნდა დაგემშვიდობოთ. კარგად ბრძანდებოდეთ.